სამასოცი დასაქმებული მაღალი ფსონები მაქსიმალური გადახდა მომსახურების უმაღლესი ხარისხი და ძვირადღირებული პროექტი, რომელსაც ახალი სამორინე მომხმარებლებს შესთავაზებს. მელიქიშვილის 12 ნომერში სამორინე გრანდ საქართველო გაიხსნა. გახსნა საზეიმოდ კონცერტი და თეატრალური შოუთი აღნიშნეს. გრანდ საქართველოში წარმოდგენილია სლოტ კლუბი, ერთი VIP დარბაზი, მთავარი დარბაზი და ბარი. მის დიზაინზე ევროპელმა სპეციალისტებმა იმუშავეს. სამორინე მომხმარებლებს უფასო სასმელებს და მენიუს თავაზობს. გრანდ საქართველოს მფლობელები აცხადებენ, რომ სამორინეში მაქსიმალური კომფორტი იქნება შექმნილი. 2010 წელს აქ სათამაშო დარბაზი და რესტორანი გაიხსნება. ჩვენთან იქ ყველაზე მაღალი ფსონები წარმოდგენილი და იქნება მაქსიმალური გადახდები, რა ძალიან მნიშვნელოვანი არის მომხმარებლისთვის. ასევე მაღალკვალიფიციირებული სერვის მომსახურე პერსონალი სთავაზობს ძალიან მაღალი ხარისხის სერვის. მიდის მშენებლობა ქალაქში, ესეთი ლამაზია, ძალიან ბევრი ხალხი დასაქმდება და მისასალმებელია ყველაფერი ახალი ჩვენი ქალაქისთვის და კარგი, რაც გაკეთდა.